პოლიგამია. ეს არის ბერძნული სიტყვა, რაც მრავალ ქორწინებას აღნიშნავს. ანუ პოლიგამი ეწოდება ადამიანს, რომელიც ერთდროულად რამდენიმე ქორწინებაში იმყოფება. ამ ვიდეოში მოგითხრობთ პოლიგამიის ერთ-ერთი ფორმის, პოლიგიმიის, ანუ მრავალცოლიანი სტატუსის მქონე მამაკაცებზე. ისტორიულად ცნობილია, რომ წარსულში ბევრი ცოლი მეფეების სიძლიერესაც აღნიშნავდა. თუ სხვა მეფე დაიპყრობდა რომელიმე სამეფოს, დამარცხებულის ცოლებიც გამარჯვებული საკუთრება ხდებოდა და გამარჯვების აღსანიშნავად ვალდებული იყო შესულიყო მათთან და დაემყარებინა სქესობრივი კონტაქტი. ასევე მეფეების გარდა მათ ქვეშევრდომებსაც და უამრავ ადამიანს ჰყავდა რამდენიმე ცოლი. მრავალცოლიანობა ასევე გამოწვეული იყო ხშირი ომებისა და მამაკაცების სიმცირიდან გამომდინარე. ზოგიერთ ქვეყნებში კი ეს წესად და კანონადაც იყო მიღებული და დღემდეც ასე გრძელდება. მაშინ ასე მეგობარო, გამოიწერე არხი და მოისმინე საინტერესო ისტორიები ყველაზე და ყველაფერზე. დიახ, ეს საინტერესოა. ყუბილაი ყაენი, მონღოლთა იმპერიის რიგით მეხუთე დიდი მმართველი 1260-1294 წლებში, ლეგენდარული მონღოლთა მმართველის ჩინგიზ ყაენის შვილიშვილი. ცნობილია, რომ ყუბილაი იყო სამართლიანი და შემწყნარე მმართველი. მის კარზე იმყოფებოდა იმ დროის ცნობილი ვენეციელი მოგზაურიც მარკო პოლო. ყუბილაი ყაენს ჰქონდა 4 ურდო, თითოეულ ურდოს კი მისი ცოლები მართავდნენ. ანუ ყუბილაის 4 ძირითადი უფროსი ცოლი ჰყავდა და უამრავი ხალჭები, რომლებიც ამ ცოლებს ექვემდებარებოდნენ. ყუბილაის რიგით მეორე ცოლი ჩაბი იყო მისი ფავორიტი, ამიტომ მისი შვილი ითვლებოდა ტახტის მემკვიდრედ. მიშეკ ნიანდორო. იგი არის ზიმბაბვეში მცხოვრები მამაკაცი, რომელსაც ამ დროისთვის ჰყავს 16 ცოლი და 151 შვილი. მიუხედავად ამისა, ნიანდორო აცხადებს, რომ მას ასაკის მიუხედავად კვლავ სჭირდება ახალი ახალგაზრდა მეუღლე და იგი მე-17 ქორწინებისთვისაც მზადაა. იგი აცხადებს, რომ თავისი დიდი ოჯახით ბედნიერია, მას არ უწევს მუშაობა, რადგან შვილები და ცოლები უზრუნველყოფენ ოჯახს და მოხარული იქნება თუ შესძლებდა და თავის ცოლების რაოდენობას 100-მდე გაზრდიდა. იგი ამბობს, რომ მას აქვს გეგმა, რომლის მიხედვითაც ამყარებს ცოლებთან ურთიერთობას, რათა თითოეული იყოს ბედნიერი და კმაყოფილი. ჯეკ კინგონგო, უგანდელი მამაკაცი, რომელიც თავისი სიცოცხლის განმავლობაში 20 ჯერ იყო დაქორწინებული და სიცოცხლის ბოლოს 2012 წელს 103 წლის ასაკში 11 მეუღლე ედგა თავს. მას ჰყავდა 158 შვილი, მისი გარდაცვალებისას კი უფროსი იყო 60 წლის და უმცროსი კი 18-ის. უისტონ ბლეკმორი არის კანადელი მამაკაცი, რომელსაც 25 ცოლი და 155 შვილი ჰყავს. რის გამოც კანადის პროვინციის ბრიტანეთის კოლუმბიის უზენაესმა სასამართლომ გაასამართლა თავის სიძესთან ერთად, რომელსაც ასევე 5 ცოლი ჰყავს და 6 თვიანი შინაპატიმრობა მიუსაჯეს. როგორც მოსამართლემ განაცხადა, მიუხედავად იმისა, რომ ბლეკმორი კანონმორჩილი მოქალაქეა, მისი ერთ-ერთი ცოლი სულ რაღაც 15 წლის იყო და ეს დაუშვებლად მიიჩნია. თუმცა ყოველივეს მიუხედავად, ბლეკმორი პოლიგამიის მომხრე რჩება და აცხადებს, რომ ამას მისი მრწამსიც ავალდებულებს. უნდა აღინიშნოს, რომ უინსტონ ბლეკმორი და მისი სიძე ჯეიმს ოლერი რელიგიური დაჯგუფება მორმონების ლიდერები არიან. ჯოზეფ სმიტი, ადამიანი, რომელიც გახდა ფუძემდებელი რელიგიური დაჯგუფება მორმონების, ან როგორც თავად უწოდებენ ბოლო დროის წმინდანთა იესო ქრისტეს ეკლესიის. იგი ამბობდა, რომ მას გამოეცხადა პიროვნება სახელად მარონი და დააწერინა წიგნი, რომელიც გახდა მორმონთა რელიგიური დაჯგუფების საფუძველი. მიუხედავად იმისა, რომ ჯოზეფ სმიტი თავის რელიგიურ დაჯგუფებას ქრისტიანულად მოიაზრებდა, იგი მომხრე იყო პოლიგამიის, მრავალცოლიანობის. მიუხედავად იმისა, რომ ქრისტიანული ყველა დენომინაცია გმობს ამას. ამიტომ სმიტს 30-ზე მეტ ადამიანთან ჰქონდა საქორწინო ხელშეკრულება დადებული. ამათგან 10 მათგანს პარალელურად სხვა ქმარიც ჰყავდა და სმიტთან ქორწინება პირველი ქმრის თანხმობის საფუძველზე ხდებოდა. თავად სმიტი არ თვლიდა, რომ ეს იყო გარყვნილება, მაგრამ მისი პირველი მეუღლე ასე არ ფიქრობდა, რამაც გამოიწვია განხეთქილება მათ ურთიერთობაში. მოგვიანებით სმიტმა დაგმო პოლიგამია, რითაც თავის მომხრეების უკმაყოფილება გამოიწვია. 1854 წელს იგი იქნა დაკავებული და იმავე წლის 27 ივნისს ხალხის ბრბო შეიჭრა ციხეში და მოკლეს ჯოზეფ სმიტი და მისი ძმა ჰირუმი. ზიონა ჩანა, ინდოელი მამაკაცი, რომელსაც 39 ცოლი და 94 შვილი ჰყავდა.
იგი ცხოვრობდნენ 4 სართულიან სახლში, რომელსაც უწოდებდნენ ახალი თაობის სახლს. ჩანას ოჯახის გამო ინდოეთის ამ რეგიონში, კერძოდ მათ სოფელში ხშირად სტუმრობდნენ ტურისტები. ჩანა პირველად 17 წლის ასაკში იქორწინა და მისი მეუღლე მასზე 3 წლით უფროსი იყო. ჩანაც და მისი ოჯახიც მიეკუთვნებიან ერთ რელიგიურ დაჯგუფებას, რომელიც ჩანას ბაბუამ დააარსა და მრავალცოლიანობა დააკანონა. ბრიგემ იუნგი ამერიკელი მამაკაცი, რომელიც იყო რელიგიური დაჯგუფება მორმონების პრეზიდენტი. იგი ასევე პოლიტიკური მოღვაწე და იუტას შტატის გუბერნატორი. პარალელურად ბრიგემ იუნგის უნივერსიტეტსაც ხელმძღვანელობდა. ბრიგემ იუნგს ჰყავდა 55 ცოლი, აქედან 54 მოიყვანა მას შემდეგ, რაც მიიღო მორმონიზმი და ჰყავდა 56 შვილი, მხოლოდ 16 ცოლისგან. იუნგის 55 ცოლიდან 21 ადრე არასოდეს ყოფილა დაქორწინებული. 16 იყო ქვრივი, 6 იყო განქორწინებული, 6 მათგანს პარალელურად ჰყავდათ მეუღლეები, ხოლო დანარჩენი 6-ის მდგომარეობა უცნობია. 1856 წელს ააშენა დიდი სახლი თავისი დიდი ოჯახის მოსათავსებლად და სიკვდილის შემდგომ კი თავის ქონება გადაუნაწილა მხოლოდ 16 მეუღლეს, რომლებთანაც ყველაზე ახლოს იყო. მეფე სოფხუზა მეორე, აფრიკის ერთ-ერთი ჯუჯა სახელმწიფოს სვაზილენდის მმართველი. იგი ისტორიაში ითვლება როგორც ყველაზე გრძელვადიანი მონარქი. მას ჰყავდა 70 ცოლი და 210 შვილი, რომლებიც ეყოლა 1920 წლიდან 1970 წლამდე. მისი გარდაცვალებისას 1982 წელს კი ჰყავდა 1000-ზე მეტი შვილიშვილი. ასენტუ საკუკუ კენიელი მამაკაცი, რომელსაც ჰყავდა 130 ცოლი და 200 შვილი. ასენტუს ახლობლები თვლიდნენ, რომ მისი ყველა ნაბიჯი და მოქმედება ქალების მოსაზიდად იყო გაკეთებული, ამიტომ მას ზედმეტ სახელად საფრთხე დაარქვეს. დიახ, მე მქვია საფრთხე, რადგან მე დავჩრდილე ბევრი მამაკაცი, როდესაც საქმე ქალებს ეხებოდა. ძალიან სიმპათიური ვიყავი, კარგად ვიცვამდი და ვიცოდი, როგორ მომეხიბლა ქალებით კბილი ლაპარაკით. განაცხადა აკუკუმ ერთ-ერთ ინტერვიუში. ის უკანასკნელად დაქორწინდა 1992 წელს, როდესაც იგი 79 წლის იყო, ქალი კი 18-ის. მიუხედავად ასენტუს დიდი ოჯახისა, იგი იყო ძალზე დისციპლინირებული. მან ჩამოაყალიბა საოჯახო სკოლა და ზეპირად იცოდა ყველა შვილის სახელი. მუჰამედ ბელი აბუ-ბაქარი, ნიგერიელი მუსლიმი მამაკაცი, ცნობილი გახდა თავისი პოლიგამით, რადგან მას ჰყავდა 130 ცოლი და 203 შვილი. 2008 წელს იგი დააპატიმრეს და ბრალი წაუყენეს შარიათის კანონის შესაბამისად, იმის გამო, რომ მან უარი განუცხადა თავის 82 ცოლს განქორწინებაზე. მისი ცოლების უმეტესობა 30 წელზე უმცროსი იყო. მას მიუსაჯეს სიკვდილი, თუმცა შემდგომ გაანთავისუფლეს. თავის ცოლებიდან კი ვინც განქორწინებას თხოვდა, მხოლოდ 10 მათგანს დაშორდა. 2017 წელს 93 წლის ასაკში გარდაიცვალა, რა დროსაც მისი ცოლების უმეტესობა ორსულად იყო. ფათალი შაჰ ყაჯარი, ირანის შაჰი, ცნობილი მმართველის აღა მაჰმად ხანის ძმისშვილი. მას ჰყავდა 158 ცოლი, თუმცა მისი ხარამხანა 1000-ზე მეტ ქალს ითვლიდა. ამიტომ ზოგიერთ წყაროებში მას მოიაზრებენ როგორც ყველაზე მეტი 1000 ცოლის პატრონს. 1874 წელს ინგლისში გამოქვეყნებული წიგნის წყაროები კი იუწყება, რომ ფათალის მუჰამედის მსგავსად ჰყავდა მხოლოდ 4 ცოლი, მაგრამ მისი ჰარემი ჩვეულებრივ 800-დან 1000 ქალბატონს შეიცავდა, რომელთაგან 130 ვაჟი და 150 ქალიშვილი ჰყავდა და ითვლება, რომ მისი გარდაცვალების დროს მისმა შთამომავლებმა 5000 სული შეადგინეს. აღსანიშნავია ასევე, რომ ფათალის პირველი მეუღლე იყო წარმოშობით ქართველი ზიბა ჩეხრე ხათუნი, რომლის ვაჟი მიუხედავად იმისა, რომ იყო ყველაზე უფროსი და უფროსი ითვლებოდა ტახტის მემკვიდრედ, იგი მაინც ვერ გახდა მეფის ნაცვალი, დედის არაირანული წარმოშობის გამო. ისმაელ იბნ შარიფი, მაროკოს სულთანი, რომელსაც ჰყავდა თავის ჰარემში 500 ხალჭა და 4 ცოლი. იგი გამოირჩეოდა დიდი სისასტიკით და ბოროტებით ქალების მიმართ. თუ რომელიმე ცოლი მის მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებდა, ასახიჩირებდნენ ან კლავდნენ. ან თუ ჩათვლიდა, რომ რომელიმე მსახური მის ცოლთან რაიმე არასწორ ურთიერთობაში იყო, ან არასწორად შეხედა, კლავდნენ. ისმაელის ჰარემი ძირითადად მონაქალებისგან შედგებოდა, რომლებიც ზოგი დაპყრობილი ქვეყნებიდან მოჰყავდა და ზოგიც ნაყიდი ჰყავდა. ასევე აღსანიშნავია, რომ ისმაელი იყო მრავალი შვილის მამა,
როგორც მკვლევარები იკვლევენ, სავარაუდოდ 1171 შვილი ჰყავდა, რომელთაგან ვაჟებს ცოცხლებს ტოვებდა, გოგონებს კი დაბადებისთანავე ახოცინებდა. ჩინგიზ-ყაენი ცნობილი მონღოლი მმართველი და დამპყრობელი. იგი ასევე იყო პოლიგამი. მას ჰყავდა 6 ძირითადი ცოლი, რომლებიც მონღოლები იყვნენ და ყველა პატივი და დიდება ჰქონდათ და 500 ხალჭა, რომელთა უმრავლესობას დაპყრობილი ქვეყნებიდან წამოყვანილი დედოფლები და დიდებული ქალბატონები შეადგენდნენ. ასევე აღსანიშნავია, რომ ჩინგიზ-ყაენს სავარაუდოდ, როგორც მკვლევარები ვარაუდობენ, ჰყავდა 2000-მდე შვილი. ლაშქრობების დროს ომში ყოველთვის მიჰყავდა ერთი ცოლი, დანარჩენს კი ქვეყნის სამართავად სტოვებდა. სოლომონ ბრძენი ისრაელის ცნობილი და ლეგენდარული მეფე, რომელმაც ააგო პირველი ტაძარი იერუსალიმში. ისტორიული წყაროებისა და ბიბლიური გადმოცემის თანახმად იგი ითვლება ნამდვილ რეკორდსმენად ცოლების ყოლის მხრივ. მას ჰყავდა 700 ცოლი და 300 ხარჭა. მის საყვარელ მეუღლედ ითვლება ფარაონის ქალიშვილი, რომელთა ქორწინებაც განამტკიცებდა მის პოლიტიკურ ალიანსს ეგვიპტესთან. მიუხედავად ამისა, მისი მემკვიდრის რობოამის დედა იყო ყამონელი ნაამა. უნდა აღინიშნოს, რომ ბიბლია უარყოფითად აღნიშნავს სოლომონის მიდრეკილებას მრავალცოლიანობისკენ, გამომდინარე იქიდან, რომ მან ცოლების ხათრით ღვთის ტაძართან ერთად მათ ღმერთებსაც აუგო საკერპოები. არსებობს მოსაზრება, რომ ამან ებრაული მორწმუნე საზოგადოების უკმაყოფილება გამოიწვია და სწორედ ეს გახდა მომავალში სოლომონის გარდაცვალების შემდგომ ისრაელის სამეფოს ორად გაყოფის მიზეზიც. ამით სულ ეს იყო, მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, მოიწონეთ, გამოიწერეთ არხი და მოისმინეთ საინტერესო ისტორიები. მე კი დაგემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. დროებით.